Policiam kartuli ოცნების ახალქალაქის ოფისის მეპატრონე გიორგი მხჩიანი დააკავა, როგორც პოლიტიკური პარტიის კოალიციის წევრმა გიორგი ჟვანიამ განაცხადა სამართალდამცავები დაკავებულს გაქირავებული შენობის უკანონო პრივატიზებას ედავებიან. ჟვანიას ინფორმაციით ოფისის გაქირავებამდე მხჩიანის მისამართით ადგილი ჰქონდა მუქარას. გიორგი მხჩიანი სამართალდამცავებმა წუხელ დაახლოებით 11 საათისთვის დააკავეს. როგორც გიორგი ჟვანია აცხადებს, დაკავებული ამ დროისთვის ახალქალაქის პოლიციის განყოფილებაში იმყოფება და მისთვის ბრალი ჯერ არ წაუყენებიათ. Დაკავების მიზეზი, როგორც განიმარტეს, არის სისამართლის კოდექსის, ანუ რას უკანონებს სისამართლის კოდექსის 210 მუხლის მიხედვით და პრეზიდენტის მიზეზი, ანუ ხალბი უფლების დამდგენი დოკუმენტის შედგენა.